ქვეყნის მასშტაბით სასკოლო სპორტული ოლიმპიადა დაიწყო, რომელშიც ჩვენი მუნიციპალიტეტი მეორედ ჩაერთო. შეჯიბრებები მოსწავლე ახალგაზრდობის სპორტის ეროვნული ფედერაციის სისტემითა და საერთაშორისო სასკოლო სპორტის ფედერაციის მოთხოვნით ტარდება. მასში მონაწილეობას ღებულობენ ზოგად საგანმანათლებლო საჯარო და კერძო სკოლების მოსწავლეები. ღონისძიების მიზანი ახალგაზრდების სპორტში მასობრივი ჩართვა, სხვადასხვა სახეობების განვითარების ხელშეწყობა და მოზარდებსა და საზოგადოებაში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებაა. შეხვედრები ტყიბულში ნომერ მეორე საჯარო სკოლაში გამართული კალათბურთის ტურით გაიხსნა. აღსანიშნავია, რომ მასში მოსწავლეთა ჩართულობა, მიუხედავად ზამთრის სეზონისა და ამინდის გაუარესებისა, მნიშვნელოვნად მაღალი იყო. შეჯიბრებაში მონაწილეობდნენ ქალაქისა და სოფლების, სოჩხეთის ორპირის ხრესილის, გელათისა და კურსების საჯარო სკოლების 2002 წლებში დაბადებული მოსწავლეები, მათ შორის 10 გუნდი ვაჟების, ხოლო 4 გოგონათა შემადგენლობით. თითოეული ჯგუფი 3 მოზარდით ასპარეზობდა, რომლებსაც მსაჯობა სპორტული ცენტრის მწვრთნელები უწევდნენ. თამაში ოლიმპიური სისტემით მიმდინარეობდა. ახალგაზრდებმა გულშემატკივრებს საინტერესო და აქტიური თამაში აჩვენეს. კალათბურთის ტურში ღირსეული გამარჯვება გოგონათა შორის, ორპირის, ხოლო ვაჟებში კი ნომერ პირველი საჯარო სკოლების გუნდებმა მოიპოვეს. ოლიმპიადა ჩვენს მუნიციპალიტეტში გამგეობის, განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის ორგანიზებით ტარდება. საორგანიზაციო საკითხებში ასევე ჩართულია სპორტული ცენტრი, საფეხბურთო სკოლა და სპორტული კომპლექსი. შეჯიბრებებში მოსწავლეთა მაქსიმალურ აქტიურობას კი საგანმანათლებლო რესურს ცენტრი უზრუნველყოფს. ვლოცავ ყველა ბავშვს, ყველა მოსწავლეს ამ ღონისძიების დაწყებას. ხედავ თქვენ თვითონაც როგორ აქტიურად მონაწილეობს როგორც ქალაქის ასევე სოფლის და ახალგაზრდები. კალათბურთში იღებს მონაწილეობას ვაჟები და გოგონები. ვუსურებ ყველას წარმატებას. როგორც მუნიციპალური თამაში, ასევე რეგიონალური თამაშებზე. გოგონების და ვაჟების გუნდი ორივე მყავს წარმოდგენილი. აღფრთოვანებული არიან, რომ გაიგებენ, რომ ესეთი ღონისძიებები ტარდება. ერთი სული აქვთ, როდის წამოვლენ. შეძლების დაგვარად, ვეხმარები მათ და სკოლის დირექტორმა ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია, აქ ტრანსპორტით გამოგვიშა. ხშირად უნდა ჩატარდეს ასეთი ღონისძიებები. მე მადლობელი ვარ ბავშვების. ბიჭების გუნდიც ყავდა და გოგონების გუნდიც. ჰქონდათ სპორტული მოთხოვნილება და გაჩერდეს თამაშის ბოლომდე. შემდეგი ტური ფრენბურთში 20 დეკემბრისთვის ნომერ 5 საჯარო სკოლაში გამართება. შეხვედრები მოეწყობა ასევე სპორტის სხვადასხვა სახეობებში: გეზბენში, მაგიდის ჩოგბურთში, მხიარულ სტარტებში, მინი ფეხბურთში, რომლებშიც გამარჯვებული გუნდები მუნიციპალიტეტის სახელით რეგიონის პირველობაზე გამგზავრებიან. მე პირადად შარშან არ ვიყავი ამ ოლიმპიადაზე, რადგან ასაკი არ მიწყობდა ხელს. წეს ჩავერთო პირველად და ძალიან მომეწონა. კალათბურთში პირველად გავიმარჯვეთ ესე და ძალიან აღფრთოვანებულები ვართ ყველანი და გვიხარია. დიდ მადლობას ვუხდი ასევე ჩვენს მწვრთნელს და სკოლას და სპორტის მასწავლებელს, რომ აქტიურად ვერთვებით ყველა შეჯიბრზე. შარშანაც მონაწილეობდი ამ შეჯიბრში და გავიმარჯვეთ რეგიონალურში და ქუთაისში. შემდეგ მესამე ადგილზე გავედით და ახლაც რომ გავიმარჯვეთ, ასე რომ თქვა, უცხო არ არის ჩვენთვის და ძალიან განხარებული ვარ. და შემდეგი თამაში, როდესაც განხორციელდება ქუთაისში, იქაც წავალთ და იმედია იქაც გავიმარჯვეთ. დიდ მადლობას ვუხდი ჩვენს სკოლას, დირექტორს და სპორტის მასწავლებლებს. თამაშობ კალათბურთს უკვე 4 წელია. სხვადასხვა წარმატებული. ახალგაზრდები ძალიან მოტივირებული არიან და ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ითამაშონ და ალბათ უფრო ხშირად უნდა ტარდებოდეს ესეთი ღონისძიებები.